მოგესალმებით. როგორც თქვენთვის გახდა ცნობილი, ორი დღის წინ ქალაქ ქუთაისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ ახალბედაშვილმა, ბატონ მერაბიშვილს, შეუფარდა აღმკვეთის ღონისძიების სახით ყველაზე მკაცრი ღონისძიება დაპატიმრება. მე განვაცხადე გუშინას დღესაც და გავიმეორებ, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ მერაბიშვილის დაკავება მოკლებულია ყოველგვარ სამართლებრივ საფუძვლებს. ადამიანის დაკავებისთვის სისხლის სამართლის საფუძვლის კოდექსში არსებობს სრული ჩამონათვალი იმასთან დაკავშირებით, თუ რა შემთხვევაში უნდა იყოს პირი დაკავებული. ასეთებია, როდესაც ემალება გამოძიებას, არ თანამშრომლობს, არ ცხადდება, ძებნილია. ამ შემთხვევაში ასეთი გარემოება არც ერთი არ მოიძიება ბატონ მერაბიშვილის მიმართებაში და ანალოგიურად ბატონ ზურაბჭიაბერაშვილის მიმართებაში. ეს ბატონები ყოველთვის ცხადდებოდნენ საგამძებო ორგანოების მიერ გამოძახების შემთხვევაში. იცით, რომ გამოძება დაწყებულია გასული წლის დეკემბრის თვეში. შესაბამისად, ამ პერიოდში მათ 4ჯერ მისცეს ჩვენება საგამძებო ორგანოებს, ყველა დაძახებაზე გამოცხადდნენ. არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, როდესაც მათ უარი განეცხადებინოთ მისვლაზე და უფრო მეტიც არ გამხდარა არც რომ საჭიროება იმისი, რომ ყოფილიყო იძულებითი მიყვანა მათი საგამძებო ორგანოებში. ზუსტად ამ არგუმენტებზე დაყრდნობით ჩვენ ვითხოვდით საქალაქო სასამართლოში, როდესაც მიმდინარეობდა აღმკვეთი ღონისძიება, არ შეფარდებოდა არც ერთი აღმკვეთი ღონისძიება, როგორც მერაბიშვილს, ასევე ჭიაბერაშვილს. ბრალდება საფუძვლად უთითებს დაკავებისას, რომ თითქოს მერაბიშვილს აქვს საზოგადოებაზე ძალიან დიდი გავლენა და საზოგადოებრივ აზრზე. ცოტა გაუგებარია რა შუაშია ეს მოტივაცია იმისთვის, რომ ადამიანი იყოს დაპატიმრებაში. მოგეხსენებათ, რომ ბატონ მერაბიშვილს ეკავა მაღალი პოლიტიკური თანამდებობა, ამჟამად იგი წარმოადგენს ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის გენერალურ მდივანს და აბსოლუტურად შესაძლებელია და გასაგებია, რომ მას ექნება გარკვეული გავლენა საზოგადოების რაღაც ნაწილზე. მაგრამ ეს არც ერთ შემთხვევაში არ არის საფუძველი იმისი, რომ ადამიანი იყოს დაკავებული. ასევე ჩვენ ნახეთ ბრალდების მიერ აპელირება იმაზე, რომ ბატონ მერაბიშვილის მეუღლე იმყოფებოდა საზღვარგარეთ ზუსტად იმ მომენტის, როდესაც საქმეთი ღონისძიება მიმდინარეობდა და ეს იყო ერთ-ერთი საფუძველი იმისი, რომ მერაბიშვილის მიემალებოდა გამოძიებას. გამარტავ, რომ ზუსტად იმ მომენტისთვის, როდესაც ამაზე აპელირებდა ბრალდება, ბატონ მერაბიშვილის მეუღლე იჯდა თვითმფრინავში და მოფრინავდა საქართველოში. ჩვენ ნახეთ, თქვენ გააკეთეთ სიუჟეტები, როდესაც ჩამოფრინდა ქალბატონი თაკო მერაბიშვილი, მან გააკეთა განმარტებები ტელევიზიისთვისაც. აქვე საინტერესო ერთი გარემოება, როდესაც ბრალდება მიუთითებს იმაზე, რომ ბატონ მერაბიშვილის ბინის ჩხრეკისას ამოღებული იქნა გარკვეული თანხა და ეს თანხა შეიძლება ყოფილიყო საფუძველი იმისი, რომ თუ მას ჰქონდა თანხა, აუცილებლად მიიმალებოდა. კიდევ ვიმეორებ, ანალოგიურ დათქმას არსად ვერსად ვერ ამოიგითხავ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რასაც რა თქმა უნდა ჩვენ მოვიყვანთ და მოგყვავს ამ სხვა გარემოებებთან ერთად სააპელაციო საჩივარში, ეს გახლავთ არაუფლებამოსილი პირის მიერ დაწყებული სისხლის სამართლებრივი დევნა. თუ რაში გამოიხატა ეს გარემოება, გეტყვით, რომ კანონი პროკურატურის შესახებ პირდაპირ მიუთითებს იმასთან დაკავშირებით, რომ არის ჩამონათვალი, რომლის ციტირება შემიძლია გავაკეთო, რა შემთხვევაში უნდა დაიწყოს და ვინ უნდა დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა მაღალი პოლიტიკური სტანდარტების პირებზე. ციტირებ: საქართველოს იუსტიციის მინისტრი კანონით დადგენილი წესით ახორციელებს სისხლის სამართლებრივი დევნას საქართველოს პრეზიდენტის, საქართველოს პარლამენტის წევრის, საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის, საქართველოს საერთო სასამართლოების მოსამართლის, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის და წევრის, საქართველოს მთავრობის წევრის. მოგეხსენებათ, რომ და არის მეორე ჩამონათვალი, კიდევ გრძელდება უბრალოდ დროს არ დაუკარგავ ამას. მოგეხსენებათ, რომ ბატონი მერაბიშვილი და ბატონი ჭიაბერაშვილი იყვნენ ზუსტად მთავრობის წევრები და მათ მიმართ კანონმდებლობა აწესებს მაღალ სტანდარტს. მე არ ვამბობ, რომ ადამიანები არ არიან თანაბარ უფლებიანები კანონის წინაშე, მაგრამ არსებობს ასეთი რამ კანონმდებლობაში, რომ მაღალი თანამდებობის პირს აქვს სხვა სტანდარტი. შესაბამისად, ეს სტანდარტი განსაზღვრავს, თუ ვინ უნდა დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა მათ მიმართ.